Energetica, სოფლის მეურნეობა, ტურიზმი, წარმოება და ლოჯისტიკა. Ეს ის პრიორიტეტული მიმართულებებია, რომელშიც ქართველ და უცხოელ ინვესტორებს თანადაფინანსებას თანაინვესტირების ფონდი გაუწევს. Კერძო ფონდის მიზნები და პრიორიტეტები ბიზნესმენებსა და დიპლომატებს დღეს თავად ფონდის დაფუძნების ინიციატორმა ბიძინა ივანიშვილმა გააცნო. Პრემიერი დარწმუნებულია, რომ ესაა ერთ-ერთი კარგი საშუალება, რითაც ქვეყანაში ინვესტიციების მოზიდვის უზრუნველყოფა მოხდება. Ეს განსაკუთრებით სასარგებლო იქნება ჩემი აზრით გლობალური პროექტებისათვის, თუმცა ნებისმიერ პროექტში შეიძლება მივიღოთ მონაწილეობა და ჩვენ არ აგვაქვს თანხმობრივი შეზღუდვა. Აქვს ვალდებულება, რომელსაც განუხრელად განვახორციელებთ, რომ მაქსიმალურად ხელი შეუწყოთ ადგილობრივ ინვესტიციებს და ადგილობრივ ბიზნესის განვითარებას და გვაქვს ძალობა იმისა, რომ მაქსიმალურად გვერდით დაუდგეთ ადგილობრივ ბიზნესმენებს. Ერთ-ერთი პროექტი, რომელზეც დღეს პრემიერმა ისაუბრა, ანაკლიის პორტია. ბიძინა ივანიშვილის თქმით, წინა ხელისუფლებისგან განსხვავებით ახალ მთავრობას აქვს როგორც პროექტი, ისე დაფინანსება იმისთვის, რომ ქვეყნის სატრანზიტო ფუნქციის განსავითარებლად ახალი პორტი აშენდეს, რომლის წლიური გამტარიანობა 110 მილიონი ტონა იქნება. Როგორც მოგვიანებით ფონდის ხელმძღვანელმა განმარტა, პორტის მშენებლობის პროცესში თანა ინვესტირების ფონდის მონაწილეობა მკაფიოდ განსაზღვრული არ არის, თუმცა გიორგი ბაჩიაშვილის თქმით, ამ ეტაპისთვის საკითხის შესწავლა მიმდინარეობს. Ის რომ პორტებზე სულ საუბრობდა წინა ხელისუფლება, მაგრამ მისი აშენების არც პროექტი არსებობდა და არც ნორმალური დაფინანსების ვარიანტი, ჩვენას ყველაფერი რეალობაში შეიძლება მოვიყვანოთ. Თიც სააკაშვილის საგვიადებული იდეა ლაზიკას პორტთან დაკავშირებით, ჩვენმა ეკონომიკურმა ჯგუფმა გააჩია სამი ვარიანტი. ლაზიკა გაცილებით აგებს და ძალიან აგებს ანაკლიის პორტთან, რომელიც არის სიმძლავრით რამდენჯერმე უფრო დიდი პროექტი, შეიძლება გახდეს მომავალში ყველაზე დიდი პროექტი საქართველოში და ყველაზე რეალისტური. ეტაპზე საქართველოს თანაინვესტირების ფონდის მონაწილეობა ანაკლიის პროექტში არ არის, მისი პირობები არ არის ბოლომდე ჩამოყალიბებული. Ფონდს ახორციელებს დღემდე და მანამდე ახორციელებდა საქართველოს საპარტნიორო ფონდი და მომავალი მუშაობის ფარგლებში დადგინდება უკვე, თუ იქნება საქართველოს თანაინვესტირების ფონდის მონაწილეობა აუცილებელი ამ პროექტში. ფონდში, რომელიც თანაინვესტირებას ქართველ და უცხოელ ინვესტორებს გაუწევს, მობილიზებული კაპიტალი 6 მილიარდ დოლარს შეადგენს. ფონდის ინვესტორები მსოფლიოში ცნობილ კომპანიებთან ერთად არიან თავად ბიძინა ივანიშვილი და ბადრი პატარკაციშვილის ოჯახი. ფონდის დახმარებით პროექტების განხორციელების მზაობას გამოთქვამენ ქართველი ბიზნესმენებიც. მათი ნაწილი უკვე კონკრეტულ პროექტზეც მუშაობს. ჩვენ ვაპირებთ, რომ წარმოადგინოთ რამოდენიმე პროექტი. იცით, მე უძრავი ქონების კუთხით მუშაობ ახლა და უძრავი ქონების იქნება ეს. ამ ფონდის საქმიანობის ზეგავლენას ჩვენი ქვეყნის ეკონომიკა აუცილებლად იგრძნობს და ეს ზეგავლენა აისახება თითოეულ ბიზნესზე, რომელიც საქართველოში ფუნქციონირებს. გასაკვირველია, ჩვენი ჯგუფი თანამშრომლობს ამ ფონდთან. ეს ფონდი როდესაც განახორციელებს მსხვილ ინვესტიციებს, როგორც გეგმავს, შედეგად უნდა მივიღოთ ეკონომიკური ზრდის, ვთქვათ, სახალისება. ფონდის თანადაფინანსება 25-დან 75%-ამდე იქნება, თუმცა შესაძლოა ფონდმა თავად დაიწყოს პროექტი და შემდეგ ეტაპზე მოძებნოს თანაინვესტორი. ფონდის შექმნას დღეს დადებითად აფასებენ ეკონომიკური მიმართულების მინისტრებიც. უზადოართ, როცა კონკრეტული, ასე ვთქვათ, გადაწყვეტილება იქნება მიღებული პორტის მშენებლობასთან დაკავშირებით, დამხმარე ინფრასტრუქტურის მშენებლობაში ჩავერთოთ. ჩვენ იმედი გვაქვს, რომ კიდევ უფრო გაიზრდება ფონდის კაპიტალი და რა ძალიან მნიშვნელოვანია და ჩვენ ამას ყოველთვის ვამბობდით, აღნიშნული ფონდის დახმარებით 10-12 მილიარდი დოლარის ინვესტიცია განხორციელდება საქართველოში უახლოეს 3-4 წლის განმავლობაში. თავრობა ყველაფერს აკეთებს იმისთვის, რომ ამ მიმართულებით რაც შეიძლება მეტი ინვესტიციები შემოვიდეს, ქვეყანას უზარმაზარი რესურსები გააჩნია იმისი, რომ ქვეყანა უახლოეს მომავალში მოკლე პერიოდში გახდეს ენერგოდამოუკიდებელი და მეტი შევძლოთ ელექტროენერგიის, საქართველოში წარმოებული ელექტროენერგიის გატანა ექსპორტზე. პრემიერის ინიციატივით უახლოეს მომავალში კიდევ ერთი ფონდი შეიქმნება, რომელიც ინოვაციურ პროექტებს განახორციელებს. საპარტნიორო ფონდის ბაზაზე კი დაფუძნდება სუვერენული ფონდი, რომელიც პრემიერის განცხადებით ინვესტორებისთვის დახვეწილი და გასაგები იქნება. ეკონომიკურ და პოლიტიკურ სტაბილურობასთან ერთად ბიძინა ივანიშვილის თქმით, ფონდები ქვეყანაში ინვესტიციების მოზიდვის საფუძველს შექმნიან.